ამაზე საუბარი უკვე ჩვენც უნდა დავიწყოთ. რობოკამერებმა ჩაანაცვლეს ოპერატორები თითქმის ყველა ნიუსრუმში, რაც თავის მხრივ გავლენას მოახდენს შრომით ბაზარზე. მედია აღარ არის ის, რაც იყო 10 ან 20 ან 100 წლის წინ. მისი მოხმარება სრულად შეიცვალა. 90% მოსახლეობის ინტერნეტ დამოკიდებულია. პირველ თავში ჩვენ ვისაუბრეთ მისიაზე და ხედვაზე. დღეს კი მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო მართვის ვერტიკალზე და სტრუქტურაზე. განსაკუთრებით თანამედროვე მენეჯმენტში სტრუქტურას აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა და დატვირთვა ორგანიზაციულ დიზაინში. ორგანიზაციული დიზაინი გულისხმობს ორგანიზაციის სხვადასხვა კომპონენტების სტრუქტურირების და მოწყობის პროცესს, მათ შორის ადამიანებს, ამოცანებს, როლებს და პროცესებს. ის გულისხმობს იმის განსაზღვრას, თუ როგორ ითანამშრომლებენ ორგანიზაციის სხვადასხვა ნაწილები ეფექტურობის, პროდუქტიულობის და საერთო მიზნის მისაღწევად. ორგანიზაციის დიზაინი ითვალისწინებს ისეთ ფაქტორებს, როგორებიცაა ორგანიზაციის სტრატეგია, მიზნები, ზომა, კულტურა, გარემო. მიზანია შეიქმნა სტრუქტურა და ჩარჩო, რომელიც ხელშეუწყობს ორგანიზაციის შიგნით ეფექტურ კომუნიკაციას, კოორდინაციას, გადაწყვეტილებების მიღებას და რესურსების გადანაწილებას. ვინაიდან გაჩნდა ახალი მედიის ფორმები, გამორიცხულია თანამედროვე მედიის სტრუქტურა არ გადააწყო თავიდან. არ მიყვარს, როცა ვიყენებ სიტყვათა შეთანხმებას ახალი მედია. რა არის ახალი მედია? ის იგივე მედიუმია, უბრალოდ ფორმა შეიცვალა. საქართველოს შემთხვევაში 1829 წლიდან თუ არ დავიწყებთ, 100 წლის წინ ჯერ გავიგეთ პირველი რადიო სიგნალი. შემდეგ 56 წლიდან გაჩნდა პირველი ტელევიზია. ახლა კი მივიღეთ მედიის ახალი ფორმა, დავარქვათ დიგიტალური მედია, რომელსაც აბსოლუტურად სხვაგვარი მენეჯმენტი მართვა სჭირდება. ვერტიკალური წყობა შეიცვალა ჰორიზონტალური მართვით, ახლა კი მას წრიული ფორმა აქვს, რაც აბსოლუტურად ახალი მიდგომაა მართვის თვალსაზრისით. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი მაუწყებლის შემთხვევაში, როდესაც წრის ცენტრში მოიაზრება აუდიტორია, ხალხი, ადამიანები და მის გარშემო ეწყობა მართვის სტრატეგია. მედიის ეს ახალი ფორმა ჯერ კიდევ უცნობია. ბევრი ჯერ კარგად არ ვიცით მის შესახებ, თანამედროვე მედია გურუებიც კი თანხმდებიან, რომ ჯერ შავი ხვრელია ამ მიმართულებით. განსაკუთრებით დღეს, როცა ხელოვნური ინტელექტი გაჩნდა და მისი გამოყენება ძალიან თამამად დავიწყეთ. ეს აბსოლუტურად ცვლის ჩვენს ჟურნალისტიკის, ზოგადად მედიის დღის წესრიგს. პროექტის პრეზენტაცია და მარკეტინგული კამპანია Microsoft-მა მისი ხელმძღვანელი სატია ნადელისგან ინტერვიუს ჩაწერით დაიწყო, სადაც ჟურნალისტმა ხელოვნური ინტელექტის ბინგის ჩატის დახმარებით შექმნა კითხვები და მოდელირებული პასუხებიც მიიღო, რომელიც სრულ თანხმედრაში იყო რესპონდენტის პოტენციურ პასუხებთან. მე შორს ვარ იდეისგან, რომ ხელოვნურმა ინტელექტმა სრულად შეიძლება ჩაანაცვლოს ადამიანი, თუმცა ეს არის საუკეთესო ხელსაწყო, დაზოგო დრო, ენერგია და ადამიანური რესურსი, რაც თავის მხრივ გავლენას მოახდენს შრომით ბაზარზე. ამაზე საუბარი უკვე ჩვენც უნდა დავიწყოთ. რობოკამერებმა 90% ჩაანაცვლეს ოპერატორები თითქმის ყველა ნიუსრუმში. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ოპერატორის პროფესია საჭირო აღარ არის ან აღარ იქნება. უბრალოდ სწრაფად გადაწყობა უნდა გადაღების ახალ ფორმაზე, სწრაფად არის საჭირო ახალი საშუალებების შესწავლა და მათი მორგება. მე მიყვარს ნოალ ჰარარის ხშირად ციტირება სწავლასთან მიმართებაში. ის ამბობს, რომ თანამედროვე სამყაროში ფუნდამენტურ განათლებას ჩაანაცვლებს სწრაფი ადაპტირება და უნარები. ის დიდი სახლის აშენების ნაცვლად კარვის შეძენას გვთავაზობს, რომლითაც გადაადგილება ბევრად ადვილი და მოსახერხებელია. მე განხილვაში არ შევდივარ, ეს კარგია თუ ცუდი, უბრალოდ ამ პროცესის გააზრება და მასთან ადაპტირება უკვე გვჭირდება. სწორედ ამიტომ ჩვენც დავიწყეთ სტრუქტურის ცვლილება, პირველი იერარქიული წყობა შევცვალეთ, ახლა კი ვცდილობთ მეტად მოქნილი სისტემები დავნერგოთ, სწრაფად ძვალებად გარემოსთან ადაპტირება გვჭირდება. ბელგიის ტელევიზიის დირექტორი ჟან-პოლ პილიპოტი 24 წელია ხელმძღვანელობს RTBF-ს. გასულ თვეს EBU-ს ჰქონდა ძალიან საინტერესო პროექტი სახელწოდებით Day-With, რომელსაც მე და რამდენიმე დირექტორი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან დავესწარით და რამდენიმე სამუშაო დღე გავატარეთ ბრიუსელში ჟან-ფილიპოტთან, როგორც აღმასრულებლებმა. აი საოცარი გამოცდილება იყო და სწორედ ამ დღეებში ჟან-პოლმა მითხრა, რომ თუ 20 წლის წინ ის იყო ხელმძღვანელი, დირექტორი, მენეჯერი, ლიდერი, ახლა მას უწევს, რომ იყოს კოუჩი. ერთგვარად პედაგოგი, თვითონ ისწავლოს და სხვას ასწავლოს. რადგან მედია აღარ არის ის, რაც იყო 10 ან 20 ან 100 წლის წინ.
მისი მოხმარება სრულად შეიცვალა. 90% მოსახლეობის ინტერნეტ დამოკიდებულია, ის აღარ ელოდება 9 საათიან საინფორმაციო გამოშვებას ტელევიზორში ან რადიოში, რომ გაიგოს ახალი ამბავი. ტექნოლოგია აღარ გაძლევს უფლებას იჯდე ოფისში და წერო წერილები ან ბრძანებები. ამის ადვილად კეთება მანქანაში ან საერთოდ პარკში სუფთა ჰაერზე შეგიძლია. ეს ზოგავს შენს დროს და რაც ასევე გაიძულებს დარჩენილი დრო უფრო პროდუქტიულად დახარჯო. სხვა შემთხვევაში სწრაფი საინფორმაციო ინდუსტრიული გრიგალი გადაგივლის და აუცილებლად ჩაგანაცვლებს. როდესაც ვამბობთ, რომ მართვა და იერარქია ძალიან შეიცვალა განსაკუთრებულად მედია ინდუსტრიაში, რას ნიშნავს ეს? მაგალითად, საზოგადოებრივ მაუწყებელში, როდესაც დაიწყე სტრუქტურის ცვლილება, იყო საკმაოდ რთული. რა სტრუქტურა იყო? იყო გენერალური დირექტორი და მას ყავდა მოადგილე და ამ მოადგილესთან შედიოდა აბსოლუტურად ყველაფერი. ასე ძალიან ბევრ ორგანიზაციაშია დღესაც. როდესაც დავიწყეთ საუბარი, რომ ჩვენ ამოვდივართ საზოგადოების ინტერესებიდან, შესაბამისად ამოვდივართ შინაარსიდან, ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის მისიიდან, ხედვიდან და ღირებულებებიდან, ეს შეიძლება ყოფილიყო, თემატური დაყოფა, ამის თარგმნა სტრუქტურაში უნდა მოგვეხდინა და საკმაოდ რთული იყო. ამაზე მუშაობა ჯერ კიდევ 2016-17 წლებში დავიწყეთ, მოვიკვლიეთ სხვადასხვა სტრუქტურა, ყველაზე ახლოს ჩვენთვის მოსახლეობის თუ თანამშრომლების რაოდენობით ფინეთი აღმოჩნდა, რომელსაც დღეს სხვათა შორის ყველაზე მოწინავე სტრუქტურა აქვს. მე გარკვეული პერიოდი მომიწია ფინეთში ყოფნა, ვსწავლობდი მათ სტრუქტურას, რომ ზუსტად გამეგო, რას გულისხმობდა მართვის ეს ფორმა. არ გვინდოდა მხოლოდ ფურცლიდან copy-paste-ით გადმოგვეტანა ყველაფერი. ამ ცვლილებით მთლიანად თავდაყირად დგებოდა საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის მართვის ფილოსოფია. მთავარი იდეა იყო, რომ ეს არ უნდა ყოფილიყო ერთი ცენტრიდან მართული თავკომბალა. ეს უნდა ყოფილიყო შინაარსზე, საზოგადოების ინტერესებზე, მოთხოვნებზე ორიენტირებული სისტემა. აქედან გაჩნდა ნელ-ნელა იდეაც, რომ მაუწყებლის რადიო ტელევიზია 90% ინტეგრირებულ newsroom-ზე გადასულიყო. ეს პროცესი თავის დროზე ასე მარტივად ახსნადი არ იყო. რთული იყო ამ ყველაფრის ჩატანა, ახსნა და გაგება. ჯერ ფურცელზე ჩამოყალიბება, შემდეგ მისი სწორად მიტანა თანამშრომლებამდე და ბოლოს მისი განხორციელება. ჩვენ როგორ მოვიქეცით, მივყევით ფინურ მოდელს, ეს მოდელი ახლა დასავლეთის თითქმის ყველა მოწინავე საზოგადოებრივ მაუწყებელში მუშაობს. გენერალური დირექტორის დაქვემდებარებაში გაჩნდა 4 მიმართულება, ჩვენ მას 4 ბლოკს ვუწოდებთ. პირველი, ეს არის ახალი ამბები და მიმდინარე მოვლენები. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცენტრალური ბლოკი. მისი სარედაქციო დამოუკიდებლობას ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს ორგანიზაციაში. ეს არის ღერძი, რომელზეც დგას ორგანიზაცია. მეორე, ეს არის მედია, ეგრეთ წოდებული პროდაქშენი. საზოგადოებრივი მაუწყებელი არ არის მხოლოდ ერთი არხი, ეს არის პირველი არხი, ტელესკოლა, რადიო, ონლაინ პორტალი და ყველა მართვით ნაწილში ერთად არის თავმოყრილი ერთი სტრუქტურული ერთეული. რა თქმა უნდა, თითოეულ მათგანს აქვს თავისი დღის წესრიგი და ცხოვრებაც, მაგრამ მართვით ჰორიზონტზე ისინი ერთად არიან. აქ თავმოყრილია ყველა მიმართულება, რომელიც შინაარსობრივი ვალდებულებებით გვაქვს საზოგადოებრივ მაუწყებელს, ეს არის შემეცნება, გართობა, საბავშვო, მრავალფეროვნება. იქინა გამომდინარე, რომ მათ ერთი თავი ყავთ, ეს მიმართულებებიც ერთიანად იგეგმება. და ერთიან დისტრიბუციას ახორციელებს. მესამე ბლოკი ეს არის ტექნიკური და ტექნოლოგიური ნაწილი, უმნიშვნელოვანესი ნაწილი იმისთვის, რომ ამ ორმა ბლოკმა გამართულად იმუშაოს. მეოთხე ეს გახლავთ ფინანსების და ადმინისტრაციის ბლოკი, რომელიც ასევე უმნიშვნელოვანესი ინსტრუმენტია, ჩვენ მას დამხმარე ბლოკს ვუწოდებთ. ცხადია, განუყოფელი ნაწილია იმ მექანიზმში, რომელიც ერთი დეტალის ამოგდებით გამართულ და ეფექტურ ფუნქციონირებას ვერ შეძლებს. ამ სტრუქტურის შექმნა და შემდეგ იმპლემენტაცია არ იყო ადვილი პროცესი. განსაკუთრებულად ორგანიზაციაში, სადაც ძალიან ცვალებადი გარემოა. როგორ შეიძლება დაიჯერო და მიყვე პროცესს თანამშრომელი, როდესაც იცი, რომ ეს დროებითია და დღეს გამოცემული წესი შეიძლება საერთოდ აღარ იყოს ვალიდური ხვალ. წარმოიდგინეთ ამ გარემოში ადამიანების დარწმუნება, რომ აი ახლა და აქ ეს არის აუცილებლობა და სწორი გზა იმისთვის, რომ ორგანიზაცია არა მარტო განვითარდეს, არამედ გადარჩეს.
ძალიან რთულია. მიხარი რომ თითოეულ ჩვენგანს გააზრებული აქვს ის მნიშვნელობა, რომელიც ამ ორგანიზაციას აქვს და ყველა გადაწყვეტილება ამ უდიდესი პასუხისგებლობით მიიღება. ჩვენს გუნდს აქვს მკაფიო მიზანი, გახადოს ჩვენი ქვეყანა უკეთესი, ამიტომ კონცენტრაცია მხოლოდ შინაარსზე და მაყურებლის კეთილდღეობაზეა გადატანილი. მგონია, ამიტომაც იცვლება არხი უკეთესობისკენ, მაყურებელი ხვდება დამოკიდებულებას, მისი მოტყუება შეუძლებელია და ამიტომ მე კიდევ უფრო ოპტიმისტი ვარ. მდგრადი გარემო უზრუნველყოფს უკეთეს შედეგებს. მე სულ ვამბობ, ხელმძღვანელები იცვლებიან, მაგრამ ორგანიზაცია და მისი ღირებულებები რჩება და მას მოფრთხილება სჭირდება. დაუბრუნდეთ სტრუქტურას, როდესაც მომზადებულ ცვლილებას თარგმნი ადამიანური რესურსის ნაწილში, ყველაზე მეტი პრობლემა მაშინ იწყება. თითოეულ ადამიანს უჩნდება შეკითხვა, აბა ახლა მე სად ვარ, რატომ უნდა გადამიყვანოთ, ეს ცვლილება მე ხომ არ მემუქრება, ჩემი ჩანაცვლება გინდათ და ასე შემდეგ. ჩვენთანაც ცხადია ადამიანებს ჰქონდათ უნდობლობა, ნიჰილიზმი იმ წარსული გამოცდილების გათვალისწინებით, რაც გადაიტანა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა სხვადასხვა დროს. ადამიანებს არ ჰქონდათ ნდობა მენეჯმენტის და ბუნებრივია საფრთხეებს ხედავდნენ. სტრუქტურის გამართულად მუშაობას, რა თქმა უნდა, სჭირდება ინფრასტრუქტურული გამართულობა. საჭიროა აწყო გამართული სტრუქტურა, სისტემა და შექმნა გარემო, რომ ადამიანებს გაუადვილდეთ მუშაობა. განსაკუთრებით შემოქმედებით ორგანიზაციაში, სადაც შინაარს მუზა სჭირდება, იმისთვის რომ ეს პრობლემები დაძლიო, მედიამენეჯერს სჭირდება ტექნიკური ექსპერტიზის, კომუნიკაციის და სტრატეგიული აზროვნების უნარები. ასევე დიპლომატიის საფუძვლები და ხშირად ფსიქოლოგის ფუნქციის შეთავსება. ჩვენ არ ვართ საწარმო ქარხანა, სადაც დაზგა ასრულებს ერთ-ერთ მთავარ ფუნქციას, ჩვენთან 90% ეს არის ადამიანების მიერ შექმნილი პროდუქტი. ვინაიდან ადამიანი სოციალური არსებაა, მთავარი პრობლემა ხშირად არასწორი კომუნიკაციაა, რაც ვფიქრობ, აქილევსის ქუსლია ყველა მედია ორგანიზაციაში. ჩვენს მენეჯმენტში დიდი ხანია ნაცვალსახელი მე ჩაანაცვლა ჩვენმა. გრძნობთ პასუხისმგებლობას, რომელიც საზოგადოებამ მოგვანიჭა, ვუფრთხილდებით ამ პრივილეგიას, ვიღებთ, ვიაზრებთ შენიშვნებს და მზად ვართ შეცდომაზე ვაგოთ პასუხი. ამავდროულად გვინდა ვიზეიმოთ წარმატება, რომლის თანაზიარიც მთელი საქართველოა. მენეჯმენტში კი ჩვენი გუნდი ხელმძღვანელობს შემდეგი პრინციპით: ერთად შეკრება დასაწყისია, ერთად შენარჩუნება პროგრესია, ერთად მუშაობა წარმატებაა.